Davides, Texans Lisbos, David Red, Romans Commercial Center, Nevada. Pocoli Takamde. Ho, e Davides. Ai inspirația mea. Ah, via, de vas, pot vă gaurat. George Harrison, another მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის მაგალ საზრების გაცვლა იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება სხვა კომპანიებმა შეძლონ იგივე გზის გავლა. ვინაიდან მიგვაჩნია რომ ეს პრეცედენტი რაც თქვა პულსარმა შექმნა დღეს დიდი სტიმულია და მოტივატორი ყველა იმ ადამიანისთვის ვინც დახლობით იგივე სფეროში იგივე საქმიანობას ეწევა. Რაღაც მხრივ პულსარის გუნდმა დაამტკიცა ის რომ შესაძლებელია საქართველოდან შექმნა გლობალური კომპანია. Da, მიგვაჩნია რომ ძალიან ბევრი კარგი გუნდი არსებობს საქართველოში, რომელსაც შეუძლია არანაკლები და კიდევ უფრო მეტი ზარმადების მიღწევა და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო რომ ჩვენი აზრები მოისმინეს, როგორ შეიძლება ხელი შეუწყოთ ამ ყველაფერს. შეხვდით ბატონ პრემიერ-მინისტრს, რომელსაც გავაცანით ზოგადად პულსარის შესახებ, რას ვაკეთებდით და ამ ეტაპზე ეს ნიუსი გავაცანით მას, საკმაოდ დიდი და დადებითი უკავშირი მივიღეთ მისგან და ვისაუბრეთ ყველა იმ განვლილ გზაზე, რაც პულსარმა გაიარა და იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც ახლა ვართ. ასევე ვისაუბრეთ ჩვენი მხრიდან სამოქმედო გეგმა რა იქნებოდა და შესაბამისად რა ნაწილში შეგვიძლია ჩვენ ჩავერთოთ, რომ განავითაროთ ის ეკოსისტემა, რასაც ახლა სახელმწიფო და კერძო სექტორი, ასე ვთქვათ, აკავშირებს. A mutual customer of ours, actually, here in the US, George Harrison, another Georgian national, and the CEO of Shift.com, a US-based company. And after we made contact, we're off to the races. It's clear anybody's been to Pulsar's offices in Georgia can appreciate firsthand what an amazing culture Dashi and Zal and Sofo have created. So we're really thrilled to continue to invest in scaling Pulsar's operations in Tbilisi and for the days ahead. ძალიან შთამბეჭდავი წარმატება არის ულოცავმე როგორც ჩვენ ახალგაზრდებს პულსარის დამფუძნებლებს ასევე ამერიკულ კომპანიას პინკარს ვინც შეიძინა რამოდენიმე ათეული მილიონი დოლარად ჩვენი ადგილობრივი სტარტაპი ჩვენთვის ორმაგაცა ამაყოა იმიტომ რომ სტარტაპი პულსარი არის ჩვენი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ გაცემული გრანტების ბენეფიციარი 2018-ში 2019-ში ჩვენ ვეხმარებოდით მათ ისევე როგორც ათობით სხვა ადგილობრივ ქართულ სტარტაპს დაში განვითარებაში ზოგადად ჩვენი პოლიტიკა არის სტარტაპ ეკოსისტემის შექმნა საქართველოში გაძლიერება და აი ეს კონკრეტული გარიგება რაც შედგა ამერიკის ბაზარზე სილიკონ ველიზე არის იმის ნათელი მაგალითი რომ ჩვენი ადგილობრივი ქართული სტარტაპები არიან ძალიან კონკურენტუნარიანები საერთაშორისო ბაზარზე ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ახლა უკვე ათწლიანი გეგმის პარგლებში გავაძლიეროთ მათთან გვერდში დგომის სტრატეგია